ჩვენ სამეზობლოში, სომხეთში, რომელიც ჩვენგან განსხვავებით ნაბიჯ-ნაბიჯ რუსეთისგან დისტანცირებას ახდენს და სულ უფრო უახლოვდება ევროპას, დიდი და ისტორიული, ჯერ არ ნახული და არ გაგონილი ამბები ხდება. პრემიერ-მინისტრი ყოველთა სომეხ და კათოლიკოსს დაუპირისპირდა. ფაშინიანი დაჟინებით ითხოვს პასუხს. არღვევენ თუ არა უქორწინებლობისა და უბიძობის აღთქმას სასულიერო პირები და მათ შორის უპირველეს ყოვლისა სომხეთის პატრიარქი. ყავს თუ არა შვილი გარეგინ მეორეს. თქვენი საქმე არ არისო, პასუხობს პრემიერ საეკლესიო კრება. ალბათ ასე ქვია იქ სინოდს არის თქვით. დაპირისპირება 29 მაისს დაიწყო, როცა სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ეკლესიები უსარგებლო ნივთების საკუჭდაო შეადარა. ტაძრებში სანთლის დანთება მინდოდა და იქ ნაგავი დამხვდაო. არადა ეკლესიები სახელმწიფო საკუთრებაო, ეს პრეტენზია გამოთქვამა საჯაროდ. პაშინიანმა მალევე მიიღო საპასუხო კრიტიკის ტალღა. მას შემდეგ დღე არ გავა სომხეთის პრემიერ-მინისტრმა სასულიერო პირებს სოციალურ ქსელებში პოსტი არ მიუძღვნას. პაშინიანისა და გარეგინ მეორის დაპირისპირება ამბავი არ არის. პატრიარქი პირდაპირ ითხოვდა პრემიერის გადადგომას ჯერ კიდევ 2020 წელს ყარაბაღის ომში მარცხის შემდეგ, ვიდრე სომხეთში ვადამდელი არჩევნები ჩატარდებოდა და ფაშინიანსაც ხელმეორედ აირჩევდნენ. ალბათ ბევრისთვის არც თუ მოულოდნელად დაპირისპირებაში რუსეთი გამოჩნდა. სომხური ოპოზიციური გაზეთი ხრაპარაკის ინფორმაციით, პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა სომხურ ეკლესიასთან გამწვავებული დაპირისპირებისა და გუნდში უკმაყოფილების ფონზე თანაგუნდელებს უთხრა, რომ ეკლესია რუსეთისგან იღებს გარკვეულ მითითებებს. აი ეს არის მოკლე ისტორია. დღესაც გამოაქვეყნა მან პოსტი, სხვათა შორის გიორგი ტუმასიანი, ჩვენი თანამოქალაქე, კვანებიურებს სომხური მედიისა და პრესაში გავრცელებული ინფორმაციის გამოქვეყნებით ქართულ ენაზე, რაც პირადად ჩემთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან წყაროს წარმოადგენს. ასე რომ მადლობა გიორგი ჩვენგან. რასთან გვაქვს საქმე? რა ხდება სომხეთში? დავიწყოთ იქიდან, რომ დაპირისპირება ყოველთა სომეხთა კათოლიკოსსა და პრემიერ-მინისტრ ფაშინიანს შორის დღეს არ დაწყებულა. ეს ძალიან მალევე დაიწყო მაშინ, როდესაც ფაშინიანი მოვიდა ხელისუფლებაში. უნდა გითხრათ, რომ მაშინ მთავარი საკითხად ასე წამოწეული უქორწინობის აღთქმის დარღვევა არ ყოფილა, მაგრამ ის, რომ სომხური ეკლესია არის გავლენების, რუსული გავლენების მატარებელი და ამის გამო საფრთხეს წარმოადგენს სომხეთის სახელმწიფოსთვის, ეს მაშინვე იყო მიზეზი ამ დაპირისპირებისა, თუმცა უნდა გითხრათ, რომ მაშინ მოუწია ფაშინიანს უკან დახევამ, ხო, მერე დაიწყო ყარაბაღის კონფლიქტიც და უნდა გითხრათ, რომ ყარაბაღის კონფლიქტის მერე უკვე ეკლესიამ დრო იხელთა და თვითონ დაუპირისპირდა პირდაპირ ფაშინიანს, მასდებენ ბრალს თურქეთის, აზერბაიჯანის აგენტობა მის მიმართ არის ძალიან ბევრი ბრალდება, მათ შორის ქვეყნის ღალატის და ეს ეკლესიის გავლენიანი პირებისაგან კეთდება. არც სომხეთის კათოლიკოსი არ ყოფილა მის მიმართ მაინც და მაინც თავშეკავებული შეფასებების დროს. ასე რომ უკვე ისეთ ზღვრამდეა მისული ეს დაპირისპირება, რომ აქ უკან დახევა და მე მგონი პოზიციების მორიგება აღარ გამოვა. ან რა შანსები აქვს ფაშინიანს და შეძლებს თუ არა ის ამ ურთულეს ბრძოლაში გაიმარჯვოს. ეხლა რა ალბათ ძალიან ბევრი მორწმუნე ადამიანი იფიქრებს, რომ აი როგორ შეიძლება რომ ეკლესიას დაუპირისპირდე და ნუ ფაშინიანის მიმართ გაუჩნდება რაღაცა კრიტიკული დამოკიდებულება, მაგრამ მან ძალიან საინტერესოდ დააყენა საკითხი, რომ რომ ეკლესიის ნეობრივი უსაფრთხოება ეს განაპირობებს ქვეყნის ეკლესიის ნეობრივი სახე განაპირობებს ეკლესიის უსაფრთხოებას და შესაბამისად ეს კიდევ სახელმწიფოს უსაფრთხოებასო. ანუ ამ თვალთახედვაში ვერ შეედავები ვერცერთ შემთხვევაში ნიკოლ ფაშინიანს, იმიტომ რომ თუ
მას აქვს ინფორმაცია, რომ რუსული გავლენები ნამდვილად არის და ეხლა ეს საფუძველს მოკლებული არ არის, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს უფლება, ხო, ამაზე ვილაპარაკოთ, სხვა სახელმწიფოში მიმდინარე ყველაფერ პროცესებია, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, გარეგინ მეორის ძმა გახლავთ მოსკოვის სომხური სამოციქულო ეკლესიის მოსკოვის ეპარქიის ხელმძღვანელი, საკმაოდ დაახლოებული მოსკოვის და არა მარტო რუსეთის ხელმძღვანელობასთან და შესაბამისად პოლიტიკური გავლენების მქონე ადამიანიც და საკმაოდ გავლენებით მოსკოვში მცხოვრებ სომხურ დიასპორაზე. ამიტომ ესეც გარკვეულწილად არის სერიოზული ბერკეტი. შესაბამისად, ეხლა უნდა ვიფიქროთ, რომ ეს ბრძოლა არ იქნება მარტივი. გარდა ამისა, გარეგინ მეორესთან დაახლოებული ერთ-ერთი ამჟამად ბიზნესმენი ადრე კრიმინალური ავტორიტეტიც გახდათ, რომელიც ფაშინიანის მიერ მოკლედ არის ბრალდებული სისხლის სამართლის საქმით და ეხლა გაქცეულია რუსეთშია. მან დააფუძნა სომეხ ჯვაროსანთა ორგანიზაცია, რომლის ფილიალები არის ყველა ქალაქში აბსოლუტურად რუსეთისა, სადაც დიასპორასთან მიდის და ის ძალიან დაახლოებულია გარეგინთან, სხვათა შორის პატრიარქთან და შესაბამისად მიდის ძალიან სერიოზული მუშაობა, ამიტომ ძალიან რთული ბრძოლა მოუწევს. მოკავშირე ფაშინიანს, მოკავშირე ამ ბრძოლაში მას ყავს თავისი გუნდის, ესეთი გამოკვეთილი ნაწილი და ძალიან ცოტა სასულიერო პირი სომხურ ეკლესიაში, მაგრამ მას უფრო მეტი საყრდენები აქვს ქვეყნის გარეთ დიასპორაში, სომხური დიასპორა, რომელიც გაფანტულია მთელ მსოფლიოში და განსაკუთრებით კილიკიის, ასე ვთქვათ, საპატრიარქოს დაქვემდებარებაშია. ისინი კი ნამდვილად ითხოვენ იმას, რომ გარკვეული რეფორმები უნდა ჩატარდეს სომხურ ეკლესიაში. ახლა ვინც არ იცის ვიტყვი რატო კილიკიის მრევლი საპატრიარქოსი, იმიტომ რომ ამის მიმართ, გარეგინ მეორის მიმართ განსაკუთრებული კეთილგანწყობა არ აქვს მას შემდეგ, რაც იყო ასეთი პროექტი წლების წინ, როდესაც ვაზგენი გარდაიცვალა, სომეხთა კათოლიკოსი, იყო მოსაზრება, რომ კილიკიის და ეჩმაძინის საპატრიარქოების დაახლოების მიზნით, კილიკიის პატრიარქი დიახ, იყო მცდელობა გაერთიანებისა, გარეგინ პირველი გახდა ეჩმაძინის ტახტის მპყრობელი, მაგრამ საეჭვობით მალე აღმოაჩნდა ძალიან სწრაფად პროგრესირებადი დაავადება და მალე გარდაიცვალა ძალიან. ამაზე სომხური პრესაც წერდა, არაფერი ამაში არ არის უცხო და გასაკვირი, რომ მოკლედ ესეთი ტიპის მოვლენები არც სომხური ეკლესიისა და საპატრიარქოსთვის არ არის უცხო. ხო, არც სომხური ამბობს, რომ ხო, ამბობენ, რომ ის სიკვდილს ხელი შეუწყვეს და მის შემდეგ გარეგინ მეორის აღსაყდრებამ გამოიწვია გარკვეული კითხვის ნიშნები მის მიმართ და მათ შორის განსაკუთრებით სპიურგში, ეგრეთ წოდებულში, ანუ სომხებში, რომლებიც ცხოვრობენ საზღვარგარეთ. და ეს საუბარი სწორი იქნება თუ დავასრულებთ არა მარტო საზღვარგარეთ სომხების განწყობებში, არამედ თავად სომხეთში. ფაშინიანის ამ დამოკიდებულებას, იმიტომ რომ ძალიან ფაქიზი თემაა, საუბარი არის მნიშვნელოვან ავტორიტეტულ ინსტიტუტზე და ასე შემდეგ. თავად სომხურ საზოგადოებაში რა განწყობებია, როგორ უყურებენ ამ დაპირისპირებას? ეხლა ამ საკითხს ბუნებრივია ფაშინიანის ოპოზიცია ძალიან აქტიურად. ეს ისეთი რამეა, უბიწობისო და უშვილობის ხმა, ან არის, ან ყავს შვილი, ან არა. დიდი ხანია განიხილება სომხურ საზოგადოებაში, ეხლა ეს რაც ფაშინიანმა თქვა, პირველად მას არ გაუჟღერებია. ხო, სხვათა შორის უნდა გითხრათ, დასაწყისში, როდესაც მან
გადაწყვიტა სომხური ეკლესიის გაჯანსაღების საკითხისთვის ხელი მოეკიდა. დღეს ოპოზიციაში მყოფმა და მაშინ მისი გუნდის წევრმა უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა არტურ ვანეციანმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მაშინ ფაშინიანს უკან დაეხია. ეხლა მე დარწმუნებული ვარ, ვანეციანი, რომელიც საკმაოდ დიდ ინფორმაციას ფლობს, ალბათ ყველაზე მეც რა ხდება სომხეთის საპატრიარქოში, ძალიან გამოიყენებს და არა მარტო ის რობერტ კოჩარიანიც იმას, რომ ეს ფაშინიანის წინააღმდეგ გამოიყენონ პოლიტიკური თვალსაზრისით, ძალიან ჩაერთვება ამაში რუსეთში მყოფი სომხური დიასპორის გარკვეული ნაწილი. მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული, მაგრამ გიორგი, ერთსაც ვიტყვი და დავასრულებ. უცხოური გავლენების გამო რელიგიური ინსტიტუციებთან დაპირისპირება, ეხლა ეს კავკასიაში ფაშინიანის დაწყებული არ არის. ალიევმაც ჩაატარა გარკვეული რეფორმები, საკმაოდ ხისტი და იმაზე ხისტი, ვიდრე შეიძლება ვინმეს წარმოუდგენია. საკმაოდ ბევრი ასობით სასულიერო პირი აღმოჩნდა გისოსებს მიღმას, რადგან ალიევი თვლიდა, რომ ირანის რელიგიური და პოლიტიკური გავლენა ძალიან დიდი იყო ირანის სასულიერო პირებზე და სხვათა შორის აზერბაიჯანის სასულიერო პირებზე და მთავარი რელიგიური ლიდერის უფლებამოსილებებით სიმბოლურობამდე შეკვეცა ყველა თვალსაზრისით. ასე რომ ეს ის პროცესები ახლა ცალკე თემა სახელმწიფოსა და რელიგიის ინსტიტუციების ურთიერთობა, დღევანდელი ფორმატი არ მოგცემს ამის საშუალებას, მაგრამ ეს არის გარდაუვალი პროცესი, რომელიც სხვათა შორის გაიარეს იმ ევროპის იმ ქვეყნებმაც, რომლებიც აი ვარშავის ბლოკის ქვეყნებს წარმოადგენდნენ და გათავისუფლდნენ. ისინი ტრადიციულად ადგილობრივი რუსული უსაფრთხოების სამსახურების გავლენების ქვეშ იყვნენ და ეს სამწუხარო ნაწილი არის. ზელენსკის ფორსირებულად საომარ პირობებში, იმიტომ რომ პირდაპირ მათ რა ქვია, დასაბომწერდილებს აძლევდნენ სასულიერო პირები, მოწინააღმდეგეს, ასე რომ ეს ძალიან კარგით, ქალბატონო, დავასრულოთ ამით, თუმცა ეს თემა თქვენ თავად აღნიშნეთ, რომ საჭიროებს გაგრძელება საუბარ, ჩაღრმავებას და ასე შემდეგ. მე როგორც ჩვენ ეკლესიის მრევლი ვისურვებდი, რომ ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, შიგნიდან, თავად ამ ინსტიტუტის შიგნით, ასე ვთქვათ, განახლების და ასე ვთქვათ, იმზნეობრივ ინსტიტუტად საკუთარი სახის ჩვენ დამაჯერებლად ჩვენების სახით გამოიხატებოდეს, რის გამო ძალიან ბევრ ქართველს ეიმედება თავისი ეკლესია მართლმადიდებელს ამ შემთხვევაში და ეს იქნებოდა ჩემი სურვილი უბრალოდ ჩემი სურვილიც ასეთია, რომ ეკლესიას ყოველგვარი გარეთა ჩარევების გარეშე აღმოაჩნდეს თვითრეფლექსიის უნარი და მან თავად შეძლოს იმ პრობლემებს გაუმკლავდეს. ოღონდ ჩემი ცოდნაზე დაყრდნობით რესურსი არ ვიცი რამდენად აქვს.